Cioè, Dio usted le paga da Pietro, capisci un pochino cosa da Pietro che avevano detto gli statuisti? Che non ci fosse il tempo, era tutto. Come mai? Dres psus, Roma mogi quet, te li bab shmo მერამდენეც წელია და ერთად ბევრი სისულელე ჩაგვიდენია ხასბეგი აბას თუმის ფართო იალაგები სკალპელი მაგრატელი და სხვა იარაღები დღეს შენი ქორწილია ოჯახის შექმენი გილოცავთ ყველა ჩვენ ჰიპოკრატე ბეტმენი ბედნიერებას გისურვებთ მარი და გიორგი პირველად ხედავთ რეპავდეს ნეიროქირურგი ჩვენ სტებს ხომ შეეწირა ბევრი ვითხა ვისწავლეთ ერთ-ერთ როგორ უნდა წაგვეკითხა კარდიოგრამა მამა მამა ჩვენ სულს მოგილოცოთ მთელი ცხოვრება იღავით ერთად თქვენ ბევრი ასეთი ლამაზი და Hola, Mertat. Nah.